Gider tchamo gisam abit maestro sa xalam abis ograb sam saze dama vedrosus mental gazefe matxmutida totxmeti deshvidi studiye shihati akwata zegan abzabs mushaobes. Controlis balatis gans xade abit sazuga dobre ma mudra oba kartul ma utnebam controlis balatis motxom na pinesuri angarishi sardgeni shesa xebi motivi tarda akma kopilarom is politikuri bardia araris. Amgare mo bis gamo ki rogust xevan del press konferencia ze gairqua controlis balatam eronul banktan gaporme boli xel shekrule bis parglibshi mokmeda informatsia bidinevarishuli sazuga dobre mudra obis dana ხარჯების შესახებ ამგზით მოიძია და საკუთარ ვებგვერდზეც გამოაქვეყნა. Სრულში შემოსავლები ხელფასები მედიისათვის იჯარის სატრანსპორტო საშუალებების წილის ყიდვისა და ოფისისათვის საჭირო თანხები ასევე სხვა დანახარჯებია გაწერილი მის ბოლოს კი ბიძინა ივანიშვილის ხელმოწერილი და 9 იანვრით დათარიღებული წერილი ქვეყნდება სადაც ქართული ოცნების დამფუძნებელი ორგანიზაციის მიზნებს ასახელებს და განმარტავს რომ ეს არა პოლიტიკური გაერთიანებაა თუმცა იქვია ნათქვამი რომ ქართული ოცნება ეჭვის გასაქარწლებლად კონტროლის პალატას ფინანსური დანახარჯების შესახებ ინფორმაციას მაინც აწვდის და ეს პერიოდი მოიცავს 2011 წლის 30 დეკემბრიდან 2012 წლის 9 იანვრამდე პერიოდს. რაც შეეხება 30 დეკემბრამდე დროს ბიძინა ივანიშვილის განცხადებაში ნათქვამია რომ ამ პერიოდში ქართულ ოცნებას მოთხოვნის შესრულების ვალდებულება არ გააჩნია. აქვე შეგახსენებთ რომ კონტროლის პალატამ პოლიტიკურ გაერთიანებებს საინფორმაციო წერილები 5 იანვარს დაუგზავნა სადაც ფინანსური საქმიანობის მონიტორინგის განხორციელების დეტალებია განმარტებული. Cartul este nebăși că de vreți am jurat jumătate lobby statului să da socialuri usăptoare bicișgupi șeic muna metrele tematuri bicișgup sau tarhu penie chemzgane lobs. Robert Mandres care ne spune dar se boli socialuri sisteme certe și orice standard evident amu vardnilia da isas rapotunda șeic alos. Mistiu eșe pasă bici care ganeși socialuri statului politica arar se bobs novatie bici pasă boli reforme bici mizne bici nateli arariste art mizi mixtavis criteriume biar se bobs. Socialuri sisteme is reorientatii mizne bicișgupi axal competentur chedva șeim șaps. Ჩვენ სამუშაოს პრიორიტეტებია ევროპული კლასიკური გამოცდილების გადმოღება საქართველოში, რა თქმა უნდა, ჩვენ მდგომარეობიდან გამომდინარე გარკვეული ცვლილებებით მისი ადაპტაცია სამუშაო ჯგუფში უკვე განხილული სოციალური უსაფრთხოების კონცეფცია, მაგრამ ჩვენი ამოსავალი დებულება არის რომ არ შეიძლება ქვეყანამ შეიმუშაოს და გააცხადოს სოციალური პოლიტიკა, რომელიც არ არის კონსენსუსის პროდუქტი პოლიტიკურ ძალებსა და საზოგადოებას შორის. Დაახლოებით 20 რიცხვში ჩვენ ოფიციალურად წარვადგენთ ჩვენს ხედვას ქართული ოცნების გამგეობაში 3-4 დღის ექსპერტიზის შემდეგ ჩვენ მზად ვიქნებით საზოგადოებას უკვე ღია სამშელოდ და სამსჯავროზე გამოვიტანოთ ჩვენი ხედვები. Somalilma mecobrebma ki gemi olibji romozes 15 kartveli da 3 turki mezghauri imqopeboda 3 milioni amerikuli dollari sanasvolt gaatavisuples informatsias dghesdilidan webgordis somalia reporteri ertert mecobreze daqrdnobit avtseleps tumtsa ekonomikis saministroshi romelis molaparakebashi ushvalod iqo da ofitsialurat chartuli atskhadeben rom mezghaurebis gasatavisupleblat tanxis gadaxtis shesakheb ofitsialuri informatsia ar arsebobs amas garda saministroshi ganmartaven rom molaparakebis pirobebi nebismier shemtkhvebashi tavat mecobreebisatvis tsnobili არ იქნებოდა. Ინფორმაცია 3 მილიონის გადახდის შესახებ არც ტრანსპორტის სააგენტოს შეადასტურებენ უწყების განცხადებით ქართველი მეზღვაურები აფრიკის ერთ-ერთი ქალაქის პორტში დღეს შევლენ. Თურქული პრესა ამავე დროს ამბობს რომ ქართულ მხარეს დატყვევებული მეზღვაურების გათავისუფლებაში არანაირი მონაწილეობა არ მიუღია და მთავარი დამსახურება პრემიერ-მინისტრ რეჯეპ ტაიპ ერდოღანს მიუძღვის. საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოში კი საპირისპირო შესახებ საუბრობენ მათი ცნობით თურქული მხარე ამ მოლაპარაკებაში საერთოდ არ მონაწილეობდა და თურქი მეზღვაურების გათავისუფლება საქართველოს ხელისუფლების კეთილი ნების საფუძველზე მოხერხდა. Შეგახსენებთ, რომ სომალელმა მეკობრებმა გემი, რომელზეც 15 ქართველი მეზღვაურიც იმყოფებოდა, 2010 წლის სექტემბერში დააკავეს და როგორც პრეზიდენტის პრესსპიკერმა რამდენიმე დღის წინ განაცხადა, ქართველი მეზღვაურების გათავისუფლებაზე ინტენსიური მოლაპარაკება საქართველოს პრეზიდენტის უშუალო პატრონაჟით მთავრობის უწყებათა შორის კომისიას დაევალა. მე-17 საუკუნის სომხური ტაძარი სურფნიშანი, რომელიც წმინდა ნიკოლოზის ეკლესიადაც მოიხსენიება მძიმე მდგომარეობაშია. ბოლო წლების განმავლობაში ტაძარში წირვალოცვა აღარ აღევლინება და მას საგაზეთო საწყობად იყენებენ. Სამ რიცხვი რომ გამოვედი, ახალ წლის მერე, ცეცხლი იყო, დავრეკეთ ესენი სახანძრო მოვიდა, ერთი რვა სახანძრო. Მაგარი ცეცხლი, ეხლა შაშხანა გაუშვეს თუ ბაშე მეთამა. Რაღაცა არავინ არ იცის. Იმის მერე სახანძრო გუშინ ღამეთს მოვიდა 7-ის ნახევარზე ხო დაახლოებით. Კიდე გაიწრე, წყლები გაუშვეს, მეტი არაფერი რა, ეხლა სხვა. Აფერი გასაწმენდია.
და ეს ახლა წეღან რომ შემოვედი ეს შიგნით ეს რომ არის კედელიც არის ესაც დაინგრა და ახლა დაждდება ძალიან ფუნდამენტი დღედი დღეინგრა აბა გენაცვალე 6 ერთ სახანძრო მოვიდა 20 თითო მანქანაც რამდენი ტონაკ სამჯერ რომ გავშებს თითო მანქანა გუშინ წინ ჩემ თვალი ნახე გუშინაზე რამდენჯერ გავშებს არ ვიცი მანქანები და ინგრა აბანოთუმნის ტერიტორიაზე კი ჩატარებული არქეოლოგიური სამუშაოების ბოლო ეტაპზე უნიკალური ნივთები აღმოაჩინეს, მათ შორის გაახლავთ მე-3-4 საუკუნეების დათარიღებული საკმაოდ დიდი მოცულობის ქვევრი, რომელიც ადრე აღმოჩენილი მსგავსი ქვევრებისაგან მნიშვნელოვნად განსხვავდება. მისი რესტავრაცია სპეციალისტებმა უკვე დაიწყეს. ნაპოვნია ასევე სხვადასხვა სახის ჭურჭელი, გათხრები კი, რომელმაც შესაძლებელია თბილისის ისტორია სრულად შეცვალოს, დასრულებულია. სამუშაოებით, რომელიც აბანოთუმნის მიმდებარე ტერიტორიაზე რამდენიმე წლის განმავლობაში მიმდინარეობდა, ირკვევა, რომ ამ ტერიტორიაზე ვახტანგ გორგ გასლის მეფობამდე არსებობდა ციხე ქალაქი. Ამას ადასტურებს აღმოჩენილი აბანოები, რომლებიც პირველი მესამე საუკუნე მეორე საუკუნეებით თარიღდება. Არქეოლოგებმა ამავე ადგილზე მესამე-მეოთხე საუკუნეებით დათარიღებული სამარხის იპოვეს. Სამუშაოები მერიისა და ეროვნული მუზეუმის დაფინანსებით ჩატარდა. Უახლოეს მომავალში კი ამ ტერიტორიაზე ღია ცისქვეშ მუზეუმის განთავსება იგეგმება. Ეს ქვევრი, რომელიც ახლა შეკოწეწება ხდება, ესეთ მე-3-4 საუკუნისაა. Განსაკუთრებით ისაა თავისი აი ამ თხელკეციანობით, ძალიან თხელკეციანი ქვევრია და გამომწვარია იმდენად სრულად და იმდენად კარგად, რომ ამ თხელკეციანს, აი დაახლოებით ესეთი თხელკეციან ქვევრში დაახლოებით 700-800 ლიტრაზე მეტი ტევადობის სიცხე ისხმებოდა, მოგულისხმობ ღვინოს. კათხები თავისთავად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უნიკალური არქეოლოგია აღმოჩნდა. უმთავრესი არის ბასეინები, რომაული ბასეინები, რომელიც თითქმის პირვანდელი სახით არის შემორჩენილი და ამ კათხების შედეგად აღმოჩნდა. ასევე აღმოჩენილია უამრავი ნივთი, ჭურჭელი, თავისთავად ეს ქვევრი ერთ-ერთი მთავარი ტურისტული მიზიდულობის ცენტრი ვიზიტორებისთვის, ჩვენი თანამემამულეებისთვის, ვინც დაინტერესებულია დედაქალაქის სიძველეებით და ისტორიით. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის გადაწყვეტილება საქართველოსათვის თავდაცვითი შეიარაღების მიყიდვის შესახებ საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობას დიდად არ შეცვლის. ამის შესახებ შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილე ფილიპ გორდონმა განაცხადა, რომ ის თქმითაც ამ საკითხს ვაშინგტონი ისევე უდგება, როგორც სხვა ქვეყნების საკითხს. გორდონის თქმით, ეს საკითხს ინდივიდუალური საფუძვლები აქვს და ის ბევრ ფაქტორს ითვალისწინებს. უსაფრთხოების სფეროში საქართველოსთან ურთიერთობა კი ამ გზებით გაგრძელდება. მან ისიც აღნიშნა, რომ უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობა განათლებასა და სწავლებაზე არის ფოკუსირებული. ფილიპ გორდონმა ავღანეთის მისიაში საქართველოს მონაწილეობის შესახებაც ისაუბრა. საქართველოსთან სამხედრო თანამშრომლობის თემაზე გორდონს შეკითხვა საერთაშორისო პრეს-ცენტრში გამართულ პრეს-კონფერენციაზე სააგენტო იტარდასის ჟურნალისტმა დაუსვა. შენებელთა პროფკავშირები და სამშენებლო კომპანია შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ნოლას ყოფილი თანამშრომლები კი კუთვნილი სახელფასო დავალიანების შესახებ სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებას აღსრულების ეროვნული ბიუროსაგან ითხოვენ. პროფკავშირებმა ბიუროში დღეს სპეციალური განცხადება შეიტანეს. ნოლა გაკოტრებულია ხელმძღვანელობის უმრავლესობა დაკავებული, თუმცა არსებობს სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც დაახლოებით 450-მდე მუშას სხვადასხვა ოდენობის ხელფასი ამ დრომდე უნდა მიეღო. გადაწყვეტილება ჯერჯერობით არ აღსრულებულა. კომპანიის მუშები თბილისსა და რეგიონებში სხვადასხვა მშენებლობაზე მუშაობდნენ. სამართლო დავა მიმდინარეობდა სახელფასო დავალიანებასთან დაკავშირებით, რაც საერთო ჯამში შეადგენდა 700,000 ლარს. საკმაოდ დიდი თანხა აქვს მშენებლებს ასაღები. სადღაც 450 კაცის განცხადება არის შესული სასამართლოში და ჩვენ დასასიხარულოდ დაკმაყოფილებულია, გადაწყვეტილება მიღებულია, მაგრამ ქურცელზეა დარჩენილი 2 წლის განმავლობაში და სამართლიანი მოთხოვნა ვიქნებთ მშენებლებს, რომ მათ მიიღონ თავიანთი კუთვნილი ხელფასები. აშენებენ 18 ობიექტს, სხვათაშორის სტრატეგიულ ობიექტებსაც. ოკუპაციის პერიოდში გორში მუშაობდნენ, სამშენებლო საცხოვრებელ სახლებს აშენებდნენ. ასევე ბაკურიანში, პარლამენტის წინ, სხვათაშორის კინოთეატრ რუსთაველის გვერდზე GMT-ის ჯგუფი მუშაობდა და დღემდე არის ის დაკონსერვებული ეს ადგილი. ვატყუეს, რომ აი მეორე თვეში მოგცეს, მესამე თვეში მოგცეს და გაგძელა ეს 2 წელიწადი. ხოდა ზოგს აქვს 5000, ზოგს აქვს 18000, ზოგს აქვს 4000. ძალიან ბევრი ხელფასებია ასაღები. მე პირადად ვაშენებდი ბაკურიაში
Codianas complex, Shinaga Sakmita Saministros complex, Tbilisi, Zalian Beuri, obiecte, Sadat Mushaul, Nesam Deni Halfi, Sadat, Othaskasav, Sasarevies, Tempasek. Ministrul Saministros Mamsahura Bisagin, Domorieta, Stirt Medicalis, Armata Bulacia, Pesadam, Mimdinarec, List, Prioritetat, Electronul Service, Bis, Modernizarea Ganmitare Badaia Sahela. Zagin, Doshams, Ronel, Majurnalist, Schema, Jame Beliangari, Shigat, Noromlis, Mihadita, Saham, Cipokone, Bis, Realizacija, Shedegad, Mirabul, Matanham, Ex Million, Lars Gadaj, Arba, The Budget, Sam, Million, Zemeti Gadairitsha. Oamenii au ajuns la proiectul Igoria, Tastetnica, Romil, Sigoria, Interibul, Holodam, Holodam. Mămâncare bălză, ce nu mâncare bălză, ce nu șeudzele. Absolut, tot la Sahemcipo organizația, romilic gangar, la Sahemcipo conebasaris, elticologic, peșmic ceuli. Ce nu șeudzele, tot la trom, ta hlobit, nahevari, copili, sabčota, aușiris, hoeknebi, mâncare bălză, iar ea ce nu portal se registrele bulebi. Da, ახლობით 2 მილიონი ვიზიტორი ყავს, 1.560.000. Რა შეიძლება 12-ს, 2012 იქნება ბევრად უფრო საინტერესო, ბევრად უფრო მეტი ახალი სერვისი იქნება ჩვენი მოხალხეებისთვის და ბევრად უფრო კომფორტული გარემოს შექმნას ვაპირებთ ჩვენი მოხალხეებისთვის. Samebis ახალგაზრდული ცენტრიდან კი Sasha Bavalilo-ზე შეგროვებული თკბილეულის განაწილება საორგანიზაციო ჯგუფის წევრებმა უკვე დაიწყეს. Ნოემბერში 14 მიმართულებით გაიგზავნა კერძოდ ბავშვთა სახლებში 50 თავშესაფრებსა და ავჭალის ბავშვთა კოლონიაში. არილოს მსვლელობა 7 იანვარს ვარდების რევოლუციის მოედნიდან დაიწყო და ყოვლადწმინდა სამების საკათედრო ტაძართან დასრულდა. Trebuie să arigdeba să așa băos să trebuie să stau la solul barilor să șegrăvim telișe măcerul, obat cu mile ulit ansat smeli, scoada scoada nu gubari, scoada scoada producti, te dau rigdeba ținit adot paușta sahlebs, muhusta taușe sapreps, te aseve ertinațelit, ca examneba, avcealis arasul slovanto colonaș. Turpa si are trictit, tot odi ce unda mi s-a dus, este gărom, ce nu ori, tam patare, tam romeric, dacă se patare în anglis cone viaria. Este matrix galul, ce cu țamst, este salul, matrix galul, pateram, sireudeni, cuat, cuvadele, sireudeni, sireudeni, sačukaris, aris, tisantris, kaketebuli, sikete, rasikete, sau usul, dar da, mesc, la ucan, da, ugrundeva. Este visa ca să nu stau, rebel, și stau, sa kete nas, stau, hit, hauro, spansionor, și pansion, și pansionor, nu se hurevazie, și si nișo, basta, halca, șefnen, tate se buleba, și tali, nișo, oni, esra. Trebuie să mă întreb să știu băut să ciucrăve, că la câștigăm să aflăm biserican, să patriarcos meșfăbuit, de din modul am istoris, am istoris cu el, și mă spun საქართველოს პარლამენტის ილია ჭავჭავაძის სახელობის ეროვნული ბიბლიოთეკის საკონცერტო დარბაზში კი კომპოზიტორთა კავშირთან არსებული ინსტრუმენტალური ტრიოს საშობაო კონცერტი ჩატარდა. Trium, როგორც კლასიკური ისე თანამედროვე ნაწარმოებები შეასრულა საკონცერტო პროგრამაში მონაწილეობდნენ ვიოლინოზე ქეთევან თავშავიძე, ფორტეპიანოსთან მაია ჯინჭველაშვილი და ასევე ფლეიტასთან ია ბახტაძე. Კონცერტზე დასწრება თავისუფალი იყო. Ჩვენ დაგრძელებთ საშობაო საღამოებს. Ჩვენი ტრიო არის ეკუთვნის კომპოზიტორთა კავშირს და რა ვიცი, ვასრულებთ როგორც ძველ მუსიკას, ისე თანამედროვე ქართულ მუსიკას. Კონცერტი იწყება ბახის ნაწარმოებით, იოჰან სებასტიან ბახის ნაწარმოებით და მთავრდება კახა ცაბაძის ნაწარმოებით. Ჩვენ ვაკეთებთ, სპეციალურად ვაკეთებთ აი ესეთ გადასვლას, რომ ხალხისთვის მისაღები იყოს და რამხელა გზა გაიარა მუსიკამ კლასიკური და ძველი მუსიკიდან თანამედროვე მუსიკამ. დღევანდელი კონცერტი მოიცავს მუსიკას მე-17 საუკუნიდან ფაქტურად 21 საუკუნის ჩათვლით ჩვენ ყველანაირად ვეცადეთ რომ მთლიანად რა შეიძლება და დიდი სპექტრი მოგვეცვა იმიტომ რომ ყოფილიყო აი ეს გზა რომელიც გაიარა კლასიკურმა მუსიკამ თქვათ ბახიდან 21 საუკუნემდე. Sportistă de ახალგაზრდობის obișnuită cu meta ministrul Magi Sport Complexi Arena Gaxne, s-a reabilitat și o samușă a obi complexului de testert metzal stait, ca și în obasrului capitalului remonti ce au dar de ganahta, odsta hut metriani sa cura o auzi, a sebem tavari sportului dar bazi romelic, a te se ucses magura belzia catrului, helburtis, calaturtis, putzali se da, premburtis atui stana medrovi standardi și se va misi sa pari da i cum etsu gasahtele bide sa șhapebi, a sebe care monte da holida sport complexis care pasadi. Arena ze s-a reabilitat și o samușă a obi orietas tormi.
წელსაც განახლდება დაგეგმილია 20 ნომრიანი სასტუმროსა და სამკურნალო ცენტრის მოწყობა. Ჩვენთვის 2014 წლის პრიორიტეტი იქნება ბუნებრივი ოლიმპიადა, რომელიც მთავარი მოვლენა არის სპორტში და ასევე სპორტული ობიექტების ინფრასტრუქტურა ან ახლის შემატება, ან არსებულის რეაბილიტაცია თანამედროვე სტანდარტებზე. ეს იქნება 2012 წლის სპორტის ნაწილში ჩვენი პრიორიტეტი. ეს დარბაზი სრულად აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რაც არის აუცილებელი. რაც შეეხება სხვა დარბაზებს, რა თქმა უნდა, ქვეყანაში არის ინფრასტრუქტურა, თუმცა ბევრი კიდე გასაკეთებელია და თან და თანობით ეტაპობრივად ვითარდება ეს ინფრასტრუქტურა.